ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის სამაგისტრო პროგრამის სტუდენტთა ჯგუფი საქართველოს ეწვია. ვიზიტის ფარგლებში სტუდენტები ქართული ღვინის კულტურასა და თანამედროვე მეღვინეობას საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ეცნობიან. ისინი ღვინის ეროვნულ სააგენტოსაც ესტუმრნენ. ვიზიტორთა ჯგუფში სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები არიან. Ჩვენ ღვინის ეროვნულ სააგენტოში, რომ ვათვალიერებთ მუზეუმს, უხსნით ქართული ღვინის კულტურის შესახებ და აგრეთვე მათ აქვთ 4-5 დღიანი ძალიან ინტენსიური პროგრამა, სადაც ეცნობიან სხვადასხვა მეღვინეობებს და მათ ტრადიციებს. ეს ძალიან ხელს უწყობს ჩვენი ამოცანის განხორციელებაში, რასაც ჰქვია ცნობადობის სამაღლება საერთაშორისო ბაზრებზე. მე ვარ საფრანგეთის სამხრეთიდან. ამ მასტერკლასის ჩატარება გადავწყვიტე ღვინის შესასწავლად. ჩვენი ოჯახის 6 თაობა მეღვინეები იყვნენ. მინდოდა მინახა, როგორ ამზადებენ ღვინოს მსოფლიოს სხვა ქვეყნებში. საქართველოში ვესტუმრეთ ღვინის ქარხნებს და გავეცანით ღვინის წარმოების ქართულ ტრადიციულ მეთოდს. აღფრთოვანებული ვარ ღვინის წარმოების უნიკალური მეთოდით, მრავალფეროვანი ჯიშებით, ქვევრით, რომელიც უნიკალური ტრადიცია და მემკვიდრეობა ღვინის წარმოებისთვის. საქართველოთი აღფრთოვანებული ვარ. ეს მართლაც მშვენიერი ქვეყანა. ქართველი ხალხი ამაყია ღვინის წარმოების ტრადიციითა და მემკვიდრეობით. თქვენი სტილი ნამდვილად უნიკალურია. პირველად მომეწონა ქარვისფერი ღვინო. ის მართლაც კარგია. მომწონს თქვენი სტუმართმოყვარეობა, რომელსაც გამასპინძლების დროს გამოხატავთ. ეს მართლაც არაჩვეულებრივია.